მე აი ამის გარეშე და გასაყინი პაკეტების გარეშე. მართლა არ წარმომიდგენია ცხოვრება, იმიტომ რომ ჩემი მეცივარი არის დასაყინული აი ამ პაკეტებით გამოტენილი. ხორცეული მოქვს იდეალურად დანაწევრებული. კონკრეტულად იმ ულუფას ვიღებ ხოლმე, სადილის ან კერძის მომზადების დროს, რაც მჭირდება. ეხლა ზუსტად დავახარისხე საყინულეში პროდუქტები და მინდა გაჩვენოთ, რამდენად პრაქტიკულია ეს ნივთი. აქ მაქვს მოთავსებული ესეთი ხორციანი ბლინები, სახლში გაკეთებული და შემდეგ გაყინული. აქეთ არის მაქვს მოთავსებული აი ეს გასაყინ პარკებში ფარშისგან დამზადებული კოტლეტები და ასე შემდეგ. იმენად ამარტივებს ეს ყველაფერი ცხოვრებას, რომ მინდა ყველას გაგიზიაროთ. აქ არის ფილე დაჭრილ მდგომარეობაში. განმარტივად ვიღებ ხოლმე იმ რაოდენობას, რაც მჭირდება წვნიანის მოსამზადებლად, ვთქვათ, ან რაიმე სხვა კერძის მოსამზადებლად და შემდეგ ამას ისე ვაბრუნებ აქ. ამიტომ, მეგობრებო, ნამდვილად მინდა გირჩიოთ და რწმუნებული ვარ, რომ კმაყოფილები დარჩებით თქვენც და მეც ძალიან გამიხარდება, თუ ერთ ადამიანს მაინც დავეხმარები და შეუმსუბუქებ ყოველდღიურობას. გარდა ამისა, იზის აქვს ასეთი დიდი ზომის პაკეტებიც, რომელსაც სხვადასხვა დანიშნულებით იყენებს ყველა. მე პირადად ეხა იმაში მაქვს მოთავსებული ფუნთუშები, რომელიც გუშინ გამოვაცხვე და დღეს მივდივარ ბაკურიანში, ამიტომ გადავწყვიტე წავიღო თან. შესაბამისად, ვიყენებ იზის აი ამ იდეალურ პაკეტს, რომელიც ასევე შეგიძლიათ არა მხოლოდ საკვებისთვის, ნებისმიერი სხვა რამისთვის გამოიყენოთ. ეხლა გავიქეცი, ისე უნდა დავუბრუნდე ჩემოდის ჩალაგებას და ჩაბარგება ზოგადად. და ცალკე ლოქს გადავიღებ უკვე ბაკურიანისთვის. კარგად!